მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე. და თქვენთვის გაიშლება ჩვეულებრივი კლასიკური პოკერის ტარო, უკაცრავად პოკერის კარტი. პოკერის კარტი, რომელსაც თავისი მნიშვნელობა აქვს. თავისი მნიშვნელობა აქვს და ამავე დროს ის გავს თავისი მნიშვნელობით ტაროს კარტსაც. აი მაგალითად, კაროლის აგური ტაროში არის როგორც მონეტების მეფე. ან კიდევ აი ნახოთ ახლა, ექვსიანის ჯვარი. ექვსიანის ჯვარი ტაროში არის ექვსიანის კვერთხები და ასე შემდეგ. ნახოთ აბა რა პროგნოზი აქვს თქვენთვის და რისი თქმა უნდა თქვენთვის აი ამ კარტს და საუბრობთ ასე თემაზე: დღის ფიქრები, მათი განხორციელების პერსპექტივა. ნახოთ. დღის ფიქრები, მათი განხორციელების პერსპექტივა. კარტი გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა: თქვენ და თქვენი ფიქრები როგორ ხედავს? კარტის პირველი, აი ეს არკანი პირველი. მეორე: რამდენად შორს ხართ ჩანაფიქრის ასრულებისგან? მესამე: ეს ოცნება თუ რეალური მიზნები? მეოთხე: თქვენი ფიქრების მნიშვნელობა თქვენთვის, რამდენად მნიშვნელოვანია ეს თქვენი ფიქრები თქვენთვის, თქვენი მომავლისთვის? მეხუთე: რას მოგიტანთ თქვენი ფიქრები? და მეექვსე: რჩევათ კარტისგან თქვენთვის, აი ამ ფიქრებში. პირველი: თქვენ და თქვენი ფიქრები. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენზე იყოს ეს ინფორმაცია. პირველი: თქვენ და თქვენი ფიქრები. ვიდეო ეკუთვნის როგორც მამაკაცებს, ასევე ქალბატონებს. პირველი ჩანს იმედი. იმედი ნუ მოგიშალოთ ღმერთმა, იმედი აუცილებელია. როცა იმედით არის ადამიანი გამშვალული მომავლის მიმართ, ეს ნიშნავს, რომ მას უნდა სიცოცხლე, მას უნდა ცხოვრება, მას აქვს ცხოვრების ინტერესი და ცხოვრების ხალისი. ასე რომ იმედი ძალიან დიდი მუხტია. მოდით ვნახოთ ამ იმედის მუხტი. მე მაინტერესებს, რამდენად დიდია თქვენში აი ეს მუხტი. ცხრიანის მონეტები. რამდენადაც ფული არის ენერგია, აქედან გამომდინარე, ამაზედაც ვიტყოდი, რომ ცხრიანი ბოლო არკანია ფაქტიურად. 9, 10 ხო და ასე მთავრდება დაბალი არკანები. ცხრიანი მონეტები საკმაოდ დიდი ენერგია, საკმაოდ დიდი მუხტი გაქვთ თქვენ იმედის. იმედის მუხტი, რწმენის მუხტი, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ძალიან კარგია ეს. მეორე: რამდენად შორს ხართ ჩანაფიქრის ასრულებისგან? რამდენად შორს ხართ? აქაც ამოვიდა სხვადასხვა მაღალი არკანებიდან 8-იანი მონეტები. ანუ 8-იანის აგური. არ ხართ შორს? თქვენ გაქვთ იმხელა მუხტი და იმხელა ინტერესი, რომ მიაღწიოთ ამ თქვენ ჩანაფიქრს და რეალისტეს, ასე ვთქვათ, ეს თქვენი ჩანაფიქრი, რომ აბსოლუტურად შესაძლებელია. შესაძლებელია, გაქვთ პერსპექტივა, რომ მიაღწიოთ თქვენ ჩანაფიქრს. კი ბატონო, გავაგრძელოთ ახლა. მესამე: ეს ოცნებაა თუ რეალური მიზნები? ხო არის, მაგალითად შეიძლება ადამიანი იმყოფებოდეს ოცნებებში. ოცნებებში და ნუ რაღაცა საპნის ოპერასავით არის რაღაცა. ფიქრობთ, მაგრამ შემდეგ ჩამოიშლება ეს ყველაფერი, მაგრამ რეალობას თვალს რო გავუსწორებთ, სულ სხვა რეალობაა, ხო ესეა? ესე იგი, რას მოგიტანთ თქვენი ფიქრი? არა, უკაცრავად ეს მესამე იყო. ეს ოცნებაა თუ რეალური მიზნები? რეალური მიზნებია. რეალური მიზნები, რომელსაც აქვს პერსპექტივა. 3-იანის კვერთხები თქვენ გეხართ, აი ეს ტაროს არკანის მიდგას თვალწინ ახლა. 3-იანის კვერთხები თუ გახსოვთ,
კაცი დგას, ადამიანი დგას, უფრო სწორად ადამიანი დგას ესეთი წითელ მანტიაში და სამი კვერთხია ირგვლივ. აქედან ყველაზე ძლიერ კვერთხსი არის დაყრდნობილი. კვერთხები ტაროში არის ენერგია, მისწრაფება, მიზნების მიღწევა. თქვენ გაქვთ პერსპექტივა, თქვენ გაქვთ შანსი, რომ მიაღწიოთ თქვენს მიზნებს. რაც შეეხება თვითონ ციფრით 3. 3 არის ნაკოფის გამოღება. 2 არის დაწყება, საქმის დაწყება და 3 ეს არის უკვე რაღაცა ნაკოფს რომ დავინახავთ. თქვენ გაქვთ შანსები, შეიძლება ეხლა უკვე ჩანს აი ეს რაღაცა პირველი ნაკოფი და ეს უკვე ძალიან კარგია. ეს კიდევ უფრო დამატებით мотиваციას და დამატებით შემართებას მოგცემთ თქვენ, რომ კიდევ და უფრო მეტი შემართებით და კიდევ უფრო მეტი რწმენით განაგზოთ აი ეს გზა თქვენი ფიქრების, ოცნებების არა, თქვენი ჩანაფიქრის ასრულებისკენ. ოცნებასა და ჩანაფიქრს შორის დიდი განსხვავებაა. ოცნება ეს არის, როცა ადამიანი ოცნებობს არარეალურზე და ოცნებებში დაფრინავს. და ჩანაფიქრი კი, ჩანაფიქრი არის უკვე, რომ არსებობს მომენტი თქვენი გამარჯვების, აი მომენტში თქვენი თავი წარმოგიდგენიათ უკვე, აბსოლუტურად რეალიზებადია, აბსოლუტურად თქვენია ეს. და თქვენს თავს აძლევთ უფლებას, ძალიან სამართლიანად აძლევთ თქვენს თავს უფლებას, რომ ჩაიფიქროთ ეს, რატომაც არა. სხვას თუ შეძლოდა განახორციელა ეს თავის ჩანაფიქრი, თქვენ შეგიძლიათ, რატომაც არა. ასე რომ თქვენ გაქვთ შანსები და აი ამ ჩანაფიქრის პირველი ნიშნებით შეიძლება უკვე შეიმჩნეოთ ეს. ეს მესამე. მეოთხე. თქვენი ფიქრების მნიშვნელობა თქვენთვის. რამდენად მნიშვნელოვანია თქვენი ფიქრები თქვენთვის? რამდენად მნიშვნელოვანი? აი დაუშვათ რომ არ ქონოდათ ეს ფიქრები, ისე როგორ იქნებოდით, ხო? საინტერესოა რა. და რატო გაგიჩნდათ ეს ფიქრები? რამდენად მნიშვნელოვანია ეს ფიქრები თქვენთვის? ნახოთ. რვიანის კვერთხები. ძალიან კარგი ინფორმაცია მოდის. რვიანის კვერთხები, რვიანის ჯვარი. ეს არის დაკავშირებული ფინანსებთან, ეს არის დაკავშირებული საქმიან დვიჟენიებთან, რაღაცა ისეთი აქტივობებთან, საქმიან აქტივობასთან. ტაროში რვიანი კვერთხები, ეს არის რაღაცა სწრაფი წარმატება, სწრაფი აი მოვარდნილი ბედნიერება, წარმატება, ისე აი ესე ამოისუნთქავთ ბედნიერებისგან. არის შანსი, რომ აი ესეთი წარმატება მოვარდეს თქვენთან. ანუ ესე იგი მესამე. არა, ეს იყო მეოთხე. ეს არის მეოთხე, თქვენი ფიქრების მნიშვნელობა. აქ მიწერია და ვკითხულობ. თქვენი ფიქრების მნიშვნელობა თქვენთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ, ნუ იცით რა არის, თუ არ იქნებოდა, თუ ეს ჩანაფიქრი არ იქნებოდა, არც არაფერი, ნუ დიდი არაფერი არ დაგიშავდებოდათ ყოველ შემთხვევაში. მაგრამ ნუ ვინაიდან ჩვენ განვითარებადი ორგანიზმები ვართ, ამიტომ გვინდა რომ განვითარდეთ, უფრო კომფორტული გავხადოთ ჩვენი საქმიანობა, ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ცოდნა, სწავლობთ, ვითარდებით, ხო? ამიტომ აქაც ჩანს რაღაც დამატებითი მიზნები, დამატებითი ჩანაფიქრები, რატომაც არა, ჩვენიერია. ისე რომ იმისი თქმა, ამიტომ რომ ამის გარეშეც ჩვენი ვრად გრძნობდით თავს, მაგრამ ვინაიდან თქვენ გინდათ უფრო უკეთესად იყოთ, კი ბატონო, მიიღებთ აი ამ უკეთეს ვარიანტს, რამდენადაც თქვენ გაქვთ პოტენციალი, რწმენა, იმედი და არა ოცნება, არამედ ჩანაფიქრი, რომელიც აი ძალიან ზე რეალურად ხედავთ უკვე აი ამ ჩანაფიქრს. განზრახვა, ზრახვა, ჩანაფიქრი, ეს ერთი და იგივეა. და თქვენ უკვე გზასაც ხედავთ აი ამ ჩანაფიქრამდე. ეს უკვე ერთგვარი ვიზუალიზაციაც არის. ვიზუალიზაცია, ხედავთ თქვენს თავს უკვე ამ ჩანაფიქრში, მაგრამ იცით რა არის, უფრო მეტი პერსპექტივა რომ გქონდეთ, რომ თქვენი ჩანაფიქრი შეისრულოთ. კონცენტრაცია მოახდინეთ არა გზაზე, თუ როგორ მიხვალთ იქამდე, არამედ თვითონ ამ ჩანაფიქრზე, რომ თქვენი წარმოიდგინეთ უკვე ამ ჩანაფიქრში. და ეს გზა და გამოსავალი თვითონვე მოვა. გესმით? აი ეს ჩანაფიქრი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე გზა. გამოსავალი და საშუალებები გამოჩნდება თვითონ. თავარია მთელი ყურადღება, კონცენტრაცია და ორიენტაცია მიაქციოთ და მიაპყროთ აი ამ ჩანაფიქრისკენ, როგორც მიზანი, თქვენი მიზანი. მეხუთე, რას მოგიტანთ თქვენი ფიქრები? ჩანაფიქრი თქვენი, რას მოგიტანთ აბა?
რას მოგიტანთ? ჰა, ძალიანიც ბევრს ფიქრობთ. ეს ერთგვარი, როგორ გითხრათ, იმდენს ფიქრობთ, რომ ერთგვარი მანიპულაციაც კი არის აქ. მანიპულაცია თქვენი ენერგიებით. როგორ გითხრათ, ახლა თქვენ თუ გაეცნობით YouTube-ზე დევს ძალიან კარგი ვიდეოები, ვაძიმ ზელანდიის ვიდეოები, როგორ მოქმედებენ ენერგიები ადამიანებზე. ენერგია შეიძლება იყოს მავნე ენერგია, შეიძლება იყოს სასარგებლო ენერგია. აი მაგალითად მავნე ენერგია არის ნარკომანია, ალკოჰოლიზმი, სიძვა, ტოტალიზატორზე დამოკიდებულება, ხო? ქართულად თუ გადმოვთარგმნით, ეს არის ქანქარები, რუსულად მაიატნიკი. და ქართულად ქვია ქანქარები, რომლებიც აი ეს ენერგეტიკული რხევებია. გესმით? ენერგეტიკული ხევები და კიდევ უფრო მარტივად თუ გაინტერესებთ, რომ გითხრათ, ესაა დემონები. დემონები. რომლებიც ჩვენზე ყოველდღიურად შემოდიან ჩვენ ცხოვრებაში, გესმით? რაც უფრო ძლიერია ეს დემონი, მით უფრო მეტია შანსი, რომ ჩვენ დამოკიდებული გავხდეთ ამ დემონზე. რაც უფრო სუსტია ეს ქანქარა, ანუ დემონი, მით უფრო სუსტია შანსი, რომ მას აუყვეთ. ამიტომ ასეთი ქანქარები და ასეთი დემონები მალევე იგარგებიან სივრცეში. ხოლო თუ ძლიერია ეს დემონი, რომელიც ძალიან ჩარჩდება ჩვენში, აი მაგალითად ძლიერი სიყვარული, ძლიერი ლტოლვა ადამიანების მიმართ, ძლიერი დამოკიდებულება ტოტალიზატორზე, ის ძალიან ჩდება ადამიანებში და ძალიან ძნელი გასასვლელია. ნუ ამაზე ამ დროს გვჭირდება ჩვენ ძალიან ბევრი მუშაობა ჩვენს თავზე, რომ გავაცნობიეროთ თუ რა ხდება და რამდენადაც ჩვენ უკვე გვეცოდინება, რომ ეს არის დემონური ენერგია, უფრო ადვილად შევძლებთ მისგან თავის დაღწევას, ხო ხვდებით? ეს არის დემონური ენერგია, ანუ ქანქარა, ენერგეტიკული ქანქარა, რომელიც ცდილობს ჩვენს თავის ჭკუაზე გატარებას. თავის ჭკუაზე. ამ შემთხვევაშიც აი ეს თქვენი ლტოლვა, თქვენი ფიქრები, რაღაცა განზრახვისკენ არის ერთგვარი ქანქარა. კი ბატონო, ეს არის ერთგვარი ენერგეტიკული რაღაც ქანქარა, ანუ დემონი, რომლის ირგვლივაც სულ ფიქრობთ, გეფიქრებათ და აი ეს მიზანი გაქვთ ჩაფიქრებული, რომ აი იმ მიზანს მიაღწიოთ რამენაირად და როგორღაც. გესმით? ხო, შემდეგ მეექვსე, რჩევა ტაროსგან თქვენთვის ამ ფიქრებში. რჩევა ტაროსგან თქვენთვის ამ ფიქრებში. ნახოთ, რას გირჩევთ ტარო. ეს ამოვიდა აქ ორიანის ხმლები ტაროში არის, ეს ხმლების ორიანი. ხმლების ორიანი, ეს არის ისეთი არკანი, როცა ადამიანი ვერ გარკვეულა. კი უნდა რაღაცა აქვს ჩაფიქრებული, მაგრამ თან წინააღმდეგობებიც არის. ანუ ვერ გადაუწყვეტია, ისე მოიქცეს თუ ასე მოიქცეს. თან იცით რა არის იმ განზრახვის ფიქრის დროს, აი რაც აქვს განზრახული, ჩაფიქრებული, ხო? თან კიდევ გული რაღაცას ეუბნება, რაღაც ინტუიცია რაღაცას ეუბნება, გესმით? და მოდით აქედან, რომელი უნდა აირჩიოთ, ინტუიცია თუ გული? მოდით გულს შეეკითხეთ, ხო? გული იგივე სულია, ჩემო კარგო, და სული არასოდეს არ მოგატყუებთ თქვენ. თქვენი თავი წარმოიდგინეთ. თქვენ მოდით აი ერთგვარ ტესტს გასწავლით. თქვენი თავი წარმოიდგინეთ უკვე აი ამ მიღწეულ რაღაც ჩანაფიქრში. წარმოიდგინეთ, დახუჭეთ თვალები და წარმოიდგინეთ, რომ თქვენ უკვე მიაღწიეთ ამ ჩანაფიქრს, ხო? კი, ვთქვათ, რაღაცა სიამოვნება და რაღაცა კმაყოფილება არის, მაგრამ იქვე შეიძლება რაღაც გამოჩნდეს. საწინააღმდეგო რაღაც წყალქვეშა დინებები, გესმით? აი როცა მოეშვება ადამიანი და როცა რელაქსში და როცა მედიტაციაში გადახვალთ, აი ეს ყველაფერი ნათლად გამოჩნდება. და შეიძლება მე იმდენად ბევრი წინააღმდეგობა აღმოაჩინოთ აი ამ თქვენ შანაფიქრში, რომ შეიძლება უარის კი თქვათ. გესმით? უარის კი თქვათ, ასე რომ განთავისუფლდებით მე საერთოდ ამ ჩანაფიქრისგან. რამდენთანაც დაინახავთ უფრო მეტ წყალქვეშა დინებებს. ასე ხალისი შეიძლება დაგეკარგოთ. ასეთი რამეც შეიძლება მოხდეს. მე ამას იმიტომ გეუბნებით, რომ აქ ამოვიდა უბრალოდ დესტრუქციული კარტი. ეგრეთ წოდებული ქანქარა, ენერგეტიკული ქანქარა, რომელიც რაღაცნაირად ცდილობს, რომ მიგიზიდოთ, რაღაცა გეჭიდებათ, თითქოს უხილავი ბაგირით, უხილავი თოკებით გეჭიდებათ, რომ მიგიყვანოთ რაღაცამდე. აი ეს რაღაცა რა არის? კითხვის ნიშნები იბადება, ხო? კი გინდათ, სურვილი გაქვთ, მაგრამ იმისათვის, რომ
კარგად გააცნობიეროთ, თუ რამდენად გჭირდებათ აი ეს რაღაცა, ეს თქვენი ჩანაფიქრი, ამიტომ ძალიან კარგია, განმარტოვდით. გაფანტეთ ეს თქვენი ფიქრები, გაფანტეთ თქვენი ეს უარყოფითი თუ რაც არის ნეგატიური ფიქრები და ჩაუღრმავდით და წარმოიდგინეთ ვიზუალიზაციის პრინციპით თქვენი თავი აი იმ სიტუაციაში. თუ თქვათ გული გეტყვით რაღაცას ისეთ არასასიამოვნოს, თუ რა შეიძლება მოყვეს მაგალითად თქვენს ყოფნას აი იმ სიტუაციაში, ვინ შეიძლება წამოყოს თავი, ვინ შეიძლება შეგეწინააღმდეგოთ, ან რა საწინააღმდეგო სიტუაცია შეიძლება დაგხვდეთ იქ. გესმით? აი როცა ასეთ მოშვებას გააკეთებთ, დაინახავთ თქვენ ნათლად იგრძნობთ, გულით იგრძნობთ, სულით იგრძნობთ რაღაც წყალქვეშა დინებებს, რომელსაც ეხლა ვერ ამჩნევთ. ამაზე მე მგონი ღირს მუშაობა ასეთი საკითხით, რომ უბრალოდ დრო არ დაკარგოთ აი ამ ფიქრებზე, აი ამ ზრახვებზე და აი ამ რაღაც აქტივობებზე. კარგით, აი მე მგონი სასარგებლო ინფორმაცია მოგაწოდეთ. თქვენ თვითონვე მიხვდებით ეხლა, ვისაც ეხება ეს ინფორმაცია, ვინც ძალიან ჩაციკლული ხართ ეხლა რაღაცა მიზნის მიღწევისკენ, აი იმათვის იქნება ეს ინფორმაცია სასარგებლო. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. ღმერთმა ქნას რომ გამოგგდგომოდეთ ეს ინფორმაცია სათქვენოდ, თქვენს საკეთილდღეოდ. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ, დააწკაპეთ მოწონებაზე, ეს მოწონება აუცილებელია და საჭიროც, რომ თქვენ ამ ინფორმაციის სანაცვლოდ მიიღოთ, აი გასცეთ უფრო სწორად, გაიღოთ მოწონება, მადლიერება, უბრალოდ ეს სამყაროსაც მოეწონება, ტაროსაც, კარტსაც, ამ ინფორმაციის გაღების სანაცვლოდ თქვენი ყურადღება მას მოეწონება. და რა თქმა უნდა, ჩემთვისაც კარგია, როგორც სამოტივაციოდ, რომ ყოველდღე აი ასე ვისაუბრო თქვენთან, აუდიტორიასთან, უხილავ აუდიტორიასთან, რომელსაც მე თქვენ ვერ ხედავთ, მაგრამ თან გძნობ, რომ თქვენ მიყურებთ. და აგრეთვე ტაროს არხის წარმატებისთვის ძალიან წაადგება თქვენი ყოველი დალაიქება. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, მინდა შეგახსენოთ ჩემი ტელეფონის ნომერი 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და ვისაუბროთ ასეთ თემებზე. შევეკითხოთ კარტს, შევეკითხოთ ოშოძენ ტაროს, შევეკითხოთ კლასიკურ ტაროს, შევეკითხოთ ტაროებს, სხვადასხვა ტაროებს, რომლებიც სხვადასხვა ინფორმაციებს მოგვცემენ. სხვადასხვა კი არა, უფრო სწორად ერთი და იგივე საკითხზე, უბრალოდ თავისებური ინტერპრეტაციით, თავისებურ ინფორმაციებს. რამდენადაც ტაროც, ყველა ტარო თავის როგორ გითხრათ, თავისებურ ინფორმაციას ატარებს ის არკანები. ხო, მოკლედ, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა წარმოება სხვადასხვა აპლიკაციით: WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, Skype-ი, რომელიც გნებავთ. დამირეკეთ და მიმესიჯეთ აი ამ აპლიკაციებიდან, დავთქვათ დრო, საათი და ვიდეოს არით დაგირეკავთ იმ კონკრეტულ საათზე, ჩვენს დროზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მადლობთ თქვენ, მადლობთ რომ ჩემთან იყავით. მომავალ შეხვედრამდე.